ფაქტობრივად არის დღეს შიმშილოვის მეხუთე დღე, მეოთხე დღე შემოგვიერთდა ჩვენი უკვე მოქმედი თანამშრომლები ორი, მანამდე დავიწყეთ შიმშილობა სამმა კაცმა, დღეს უკვე 5 კაცი ვართ, 2 კაცი შემოგვიერთდა, ჩვენი მოთხოვნა რჩება იგივე, უკანონოდ განთავისუფლებული 125 თანამშრომლის უკან დაბრუნება თავის სამუშაო ადგილებზე, ამ პერიოდის განმავლობაში, ამ 5 დღის განმავლობაში, რაც ჩვენ აქ ფაქტობრივად ვართ, რეალურად ოფიციალური შეხვედრით ან ოფიციალური რაღაც კომენტარით ჩვენთან მოსული ესე არავინ არ ყოფილა, ერთი ვნახეთ ჩვენ გუშინ ბატონი მინისტრის განცხადება, რომელმაც განაცხადა, რომ ორშაბათს ჩამოვა კომისია და გადაწყდება ჩვენი საკითხი, ასევე ეს ჭორის დონეზე მოვდის მონაცემი, რომ ჩვენმა გენერალურმა დირექტორმა თქვა, რომ ორშაბათს მოვდივარო და ორშაბათს გადავწყვიტავთ რა იქნება შემდგომში. ვნახოთ ხვალე რომ ჩამოვლენ, თუ მართლა ჩამოვიდა ვინმე, იმიტომ რომ ჩვენ ეჭვი გვაქვს, რომ შეიძლება არ ჩამოვიდეს, იმიტომ რომ ბატონი აშოტ მანუკიანი ძალიან ხშირად არა ფაქტობრივად შეიძლება ეს თითქმის ყოველთვის ჩვენთან საუბრის მიუხედავად და დაპირების მიუხედავად თავის პირობას არ ასრულებდა. შეიძლება მან ამჯერადაც თავის პირობა არ შეასრულა. ჩვენი ეს მოთხოვნა არის კანონიერი და სამართლიანი, გავიტან და ბოლომდე ვიჯდებით ამ კარებში და მე დარწმუნებული რომ ეს შემოვატებული ორი კაცი იქნება არა ბოლო, არამედ პირიქით უფრო დიდ ხასიათს მიიღებს ეს ყველაფერი და უფრო მეტი ადამიანი შემოგვიერთდება და უფრო დიდ ფართომასშტაბიან სახეს მიიღებს აღნიშნული ჩვენი პროტესტი. ვარაუდი არის, რომ თუ ჩვენი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა, სავარაუდოდ სამშაბათიდან შეიძლება პროტესტმა მიიღოს ფართომასშტაბიანი ხასიათი არა მარტო შიმშილობის სახით, არამედ სრულიად კომპანიის გაფიცვის სახით. თუმცა ამაზე ორშაბათს იქნება გადაწყვეტილება მიღებული საბოლოო. მოვერთეთ ჩვენ პარასკევდილას ამბიჭებს და მოვითხოვთ 125 კაცის სამსახურში დაბრუნებას. თუ ის რასაც მოვითხოვთ არ დაკმაყოფილდება, რა უკვე ყველა დადგება ჩვენ გვერდში და სხვანაირად მოვიცემ.